ეხა ჩვენ მივალთ გამომცემლობა დიოგენესთან. მოგესალმებით, ხალხო თამარ. მადლობა. რას თავაზობთ ჩვენს მკითხველს, რომელ ტექსტს? სხვა ჩორ ძალიან დიდხანს ვიფიქრეთ, რა შეგვეთავაზებინა, იმიტომ რომ არჩევანი მართლაც დიდი აქვს ნებისმიერ ქართულ გამომცემლობას დღეს. ხომ არ ყოფილიყო თქვა პეპი გრძელწინდა, რომელიც ყველა მიცის. ხომ არ ყოფილიყო უმბერტო ეკოს ვარდის სახელი. ხომ არ ყოფილიყო მაგალითად რობერტ მუსილი უთვისებო კაცით, უდიდესი წიგნი, უდიდესი ავტორი. ხომ არ ყოფილიყო ორჰან ფამუკი მაგალითად უმანკოების მუზეუმით, მაგრამ არა. აუცილებლად ჯერომ სელინჯერი და ჭავის ყანა, რომელსაც ახალ თარგმანში ქვია კლდის პირზე ჭავის ყანაში. მე ვარ ძალიან ამაყი იმ გარემოებით, რომ ჩვენ ჯერ კიდევ ჯერომ სელინჯერის ცხოვრებაში დავიწყეთ მასთან ურთიერთობა და ჩვენთან გამომცემლობაში ინახება კონტრაქტი უშუალოდ მის მიერ ხელმოწერილი. და აი ეს, აი მაგიდაზე, ამ მოკრძალებულ მაგიდაზე და საერთოდ ჩვენი სტენდი უამესად. კი, ნამდვილად დიდი ლიტერატურა. აი ეს გახლავთ ჯერომ სელინჯერის სრული ლიტერატურული მემკვიდრეობა, ჯერჯერობით მხოლოდ ეს არის, მაგრამ ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ადრე თუ გვიან გაიხსნება მისი ის ნაწერები, რომლებიც ჯერჯერობით პუბლიკაციისთვის აკრძალულია. და აქ არის რაც თავარი ეს პატარა წიგნი, რომლის დიზაინი სხვათა შორის ასევე უშუალოდ ავტორმა დაამტკიცა. და ძალიან მიხარია, რომ ამ წიგნს ყავს მკითხველი ყველა თაობაში, აბსოლუტურად დაწყებული იმ საბჭოთა დროიდან, როდესაც ჩვენთვის ყველასთვის სელინჯერი იყო აღმოჩენა, ჰოლდენ კოლფილდი იყო ჩვენი გმირი, გმირი, რომელიც ლაპარაკობს იმაზე, რას ნიშნავს დასულთა სამყაროსთან ურთიერთობა, იმაზე თუ რას ნიშნავს დიდი ქალაქი და პატარა ადამიანები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამაზე ნამდვილად უსასრულოდ შეიძლება ლაპარაკი. სელინჯერი მე ვიცი, რომ ძალიან ბევრისთვისაა გამორჩეული, ჰოლდენ კოლფინდი და თამაში ჭავის ყანაში, ანუ კლდის პირზე ჭავის ყანაში გამორჩეული ნაწარმოებია და დარწმუნებული ვარ, რომ ეს წიგნი იქნება ერთ-ერთი ყველაზე ხშირად დასახელებული ამ პროექტის განმავლობაში. გეთანხმებით აბსოლუტურად და მე რამდენადაც ვიცი, რეჟისორი ლევან წუაძის, ასე ვთქვათ, მი ვიდეო არის მომზადებული, რომელიც ასე ვთქვათ, ერთგვარი ფანია. კი. ასევე ამ წიგნის გულშემატკივარია და გულშემატკივარია. ნახავთ ჩვენ ახლა ამ ვიდეოს. დიდი მადლობა ხალხო. მადლობთ თქვენ. მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა რატი. მოგესალმები შენც და გილოცავთან პირველ გადაცემას. დიდი მადლობა, რომ მე შემხვდა წილად ესეთი პატივი, რომ ამ პირველ გადაცემაში მოიღო მონაწილეობა და წარადგინა არაჩვეულებრივი წიგნი, რომელიც გამოუშვა გამომცემლობა დიოგენემ ჯერომ სელინჯერის თამაში ჭავის ყანაში. ეს არის ყველა დროის წიგნი. მე არ ვიცი თაობა, რომელიც არ არის მოხიბლული ამით. მე არ ვიცი თაობა, რომელიც დღიდან დაწერეს ამ წიგნისა, არ უტირია ამ წიგნზე, არ შეყვარებულა ჰოლდენ კოლფილდში, მის მეგობრებში. ცოტა ზედმეტ პოპულარობაც მოიხვეჭა, მე მგონი, ამ წიგნმა. ცოტა არასერიოზულ შტაბეშტილებას ტოვებს დასაწყისში, იმდენად პოპულარულია. მაგრამ სინამდვილეში ეს არ არის ჩვეულებრივი ბესტსელერი, ჩვეულებრივი ესეთი საკითხავი წიგნი, ძალიან ღრმა, ძალიან კეთილი, ძალიან რევოლუციური თავის არსში ამბავია ახალგაზრდაზე, რომელიც აწყობს ჯანყს თავის საკუთარი თავის შიგნით. მე დადგმული მაქვს სპექტაკლი ახალგაზრდობაში, ერთ-ერთი ჩემი პირველი სპექტაკლი იყო ჩემ პედაგოგიურ მოღვაწეობის დროს და დიდი სიყვარულით ვიხსენებ იმ პერიოდს, იმ დროს, როდესაც მე ჩემს არაჩვეულებრივ სტუდენტებთან და ახალგაზრდა მსახიობებთან ერთად ვიყავ ჩაფლული ამ არაჩვეულებრივ მომაჯადოებელი წიგნის ატმოსფეროში.